სამი უჩვეულო ფაქტი მთვარეზე. პირველი, იცოდი, რომ მთვარეზე ცესულ შავია, მიუხედავად იმისა, რომ ზიან ათებს. იქ ატმოსფერო არ არსებობს, ამიტომ ჰაერი ვერ ფანტავს ზის სხივებს. იქ ქარი და წვიმა არ არსებობს, ამიტომ ნილ არმსტრონგის ფეხის ნაკვალევი დღესაც ისევეა, როგორც 1969 წელს. მეორე, ყოველწლიურად მთვარე 3.8 სანტიმეტრით შორდება დედამიწას და ის მილიონი წლის შემდეგ იმდენად შორს იქნება, რომ ვეღარ დაფარავს ზევს. მესამე, მთვარე ისე ბრუნავს, რომ ყოველთვის ერთ და იგივე მხარეს გვაჩვენებს. მეცნიერების თქმით, იქ სანამ არავინ არ ჩავიდა, არავინ არ იცოდა როგორი იყო მთვარის მეორე ბნელი მხარე. თუ მიგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოგვიწერეთ და დაელოდეთ შემდეგ საინტერესო ვიდეოს. კარგად!